ჩვენს მაყურებელს ახლა უნდა წარუდგინოთ სიუჟეტი, რომელიც უკავშირდება დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდს. ეს ფონდი უკვე 4 წელი არსებობს და მე პირადად მართლაც რაღაცნაირად ყოველს წინა საახალწლოდ საანგარიშო ესეთი ვახშა მიმართება ხოლმე და ყოველთვის ვესწრები და ვაკვირდები, როგორ იზრდება მისი მასშტაბები, რამდენად დიდია მართლაც დახმარება დაჭრილი მებრძოლების და ვეტერანების, რომლებსაც სხვადასხვა ჯანმრთელობის პრობლემა აქვთ ომის შედეგად, თუმცა თუნდაც მათი რეაბილიტაცია რა მნიშვნელოვანია და ეს მასშტაბები როგორ ფართოვდება არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი და საამაყო. გუშინდელ ღონისძიებაზე, რომელიც კიდევ იყო ერთი მორიგი ვახშამი, ამერიკის ელჩმა თქვა ძალიან საინტერესო სიტყვები, მან თქვა, რომ ჩვენი ყოველი ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და უმთავრესი მოვალეობა მშვიდობისთვის ბრძოლა, თუმცა როდესაც ადამიანები რეალურად იბრძვიან ამისთვის, აი მათ ჩვენ აუცილებლად უნდა გამოუცხადოთ თანადგომა. დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც კომპანია სილქნეტმა დააფუძნა და 4 წლის განმავლობაში 2 მილიონ ლარზე მეტი თანხის მობილიზება მოხერხდა, რომელიც მიზნობრივად იხარჯება დაჭრილი მებრძოლების დახმარებისთვის, სამედიცინო დახმარებისთვის, რეაბილიტაციისთვის და ჩვენ ახლა რეპორტაჟში ვნახავთ ერთგვარ ანგარიშს, რომელიც საზოგადოებას წარუდგინა დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდმა. ნახოთ სიუჟეტი. მონაწილეობა მაქვს სამშვიდობო მისიებში მიღებული, აგრეთვე 2008 წლის ომში მაქვს მონაწილეობა მიღებული. მაიორი ბეჟან მეტრეველი საქართველოს თავდაცვის ძალებში 2004 წლიდან მსახურობს. 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომში დაიჭრა და მძიმე დაზიანებები მიიღო. მისი მკურნალობა სრულად დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდმა დააფინანსა. ჩარჩან წინ მე ვიყავი თურქეთში, მე მქონდა სერიოზული პრობლემა. ვიმკურნალე თურქეთში, რაც თავდაცვის სამინისტრომ დააფინანსა, დააფინანსა ფონდმა ჩვენმა, რომელიც დაგვეხმარდა სრულად გამოჯამრთელებული ჩამოვედი 2 წლის წინ თურქეთიდან. ბეჟან მეტრაველის მსგავსად დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდი მხოლოდ მიმდინარე წელს 50 დაჭრილ მებრძოლს დაეხმარა. ოპერაციების საზღვარგარეთ არასრულწლოვან შვილთა სამედიცინო მომსახურეობა, მედიკამენტები, რეაბილიტაცია და სასწავლო კურსები. ეს იმ დახმარების ნაწილია, რასაც ფონდიდან სამხედრო მოსამსახურეები და ვეტერანები იღებენ. ყველა ჩვენთაგანი ვალდებულია დაეხმაროს იმ ბიჭებს, რომლებმაც და იმ ბიჭების ოჯახის წევრებს, რომლებმაც თავისი ჯანმრთელობა შეწირეს საქართველოს. 2023 წლიდან ბრიტანეთის საელჩოს დაფინანსებით ფონდის ბენეფიციართა არასრულწლოვანი შვილები ინგლისური ენის შემსწავლელ კურსებს უფასოდ გაივლიან. მომავალი წლიდან დაჭრილი ვეტერანებისა და სამხედრო მოსამსახურეების მეუღლეების დაფინანსებაც დაიწყება. დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდი არაერთ უცხოურ საქველმოქმედო ფონდთან და ორგანიზაციასთან თანამშრომლობს, რომლებიც ამერიკასა და დიდ ბრიტანეთში მუშაობენ. Georgian and American soldiers ამერიკელი და ქართველი ჯარისკაცები ერთობლივად მხარდამხარ იბრძოდნენ თავისუფლებისათვის, თითეული ჩვენგანისათვის. ჩვენ რა თქმა უნდა უაღრესად ვაფასებთ მათ მიერ გაღებულ მსხვერპლს და ვაკეთებთ ყველაფერს, რომ ხარში დაუდგეთ მათ და მათ ოჯახებს. დაშავებული და დაჭრილი ჯარისკაცებისათვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი წეროვანის რეაბილიტაციის ცენტრია. ჩვენ მხარს უჭერთ ამ ცენტრს და ასევე ამ ფონდის საქმიანობას, რომელიც ხელს უწყობს, რომ დაშავებულმა და დაჭრილმა ჯარისკაცებმა გაიარონ რეაბილიტაცია და თავიდან ააშენონ საკუთარი ცხოვრება. დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდმა, სოფლიოში ცნობილ ბრიტანულ საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდიდან Invictus Games Foundation-ისგან გრანტი მიიღო. ამ თანხით დაჭრილ მებრძოლთა გუნდისთვის მჯდომარე კალათბურთის სპორტულ ეტლებს შეიძენენ. საერთაშორისო ორგანიზაციებთან და ბიზნესთან ერთად ფონდს თავდაცვის სამინისტროც ეხმარება. ერთობლივი მხარდაჭერა, როგორც ბიზნესის, ასევე სახელმწიფო მხრიდან, ზუსტად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, რაც ქმნის აი ამ დაჭრილ მებრძოლთა მხარდაჭერის ფონდის ფონდს. დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდში შემოწირულობები ფიზიკურ პირებსა და ბიზნესის წარმომადგენლებს შეაქვთ. მათ შორისაა სილქნეტი, რომელიც ყოველწლიურად დაჭრილი მებრძოლებისთვის 300,000 ლარს რიცხავს. კომპანია სილქნეტმა დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდი 2018 წელს დააფუძნა და მას შემდეგ დაჭრილ მებრძოლებსა და მათ ოჯახებს ეხმარება.